Hey, მოგესალმებით, მეგობრებო, ყოველ დღეს მე წარმოგიდგენთ სტრიმიდან ამოღებულ კლიპს. მე და კიპერა მოიგეთ არენა დუო რა კაროჩი. ასევე თუ მოგეწონთ ჩვენი გეიმპლეი, დალაიქეთ და გამოიჭერთ რა ხი. ჩემი კაი არ მინდა რა გავედი. აჰა, გახვიდი, ახლა მე ფიგებს უნდა საქართველოს. Кравит рату тамаши ват, ра ра мисмис чим. Дариваюсь, ах, вот сейчас ухту. Ариваюсь. Ариваюсь. Карта. Permítete. Agarra, so, much how to watch me. Карас. Карас. Ой, ми, что ты? Сезона сейчас ему. Най. Хаусен. Давайте, сейчас мы увидим. Лути гвинду, да, мальчик. Какао, ты что, гвинду? Ара, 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 ара,
არა, არ გინდები ხოჭები რა. შე რა, მოდი, მოდი ლუცი. კი, პიქსელი. ნე, სა. გამინახა, ვიდეო, არა. და. შინ წარი? მალდა. დამეხარე. მოახوار. აკვარტ. მონდარი? აუ სულ ზემოთაა, არ შეკეთებს ხალხი. ჩამოანგრიოთ რა. ჯორჯ შეშ დაანგრიეთ რა. დაანგრიეთ შეშ. Командари. А я сам стоит, а я даю экстрат. Я сейчас же забыла сходить. Я сегодня здесь и Юнайтед was replayed yet. Вау, это раз шоу давай сайм там уже. Ай, рам ухта, чем сайм вам вот. Ау, армас. Отходить, да. Ой, что, так, хоть ось, вися файтеби, шин. Мой, да, ау, рамдени, ари. Ау, чем я храту, вот там, а там, адвидос. Иди, я из хаку. აუ რა ბიჭო, ყველა რთვე რატო გვირაშავს? შეიძლება იმალე, შეიძლება. თაგვანებს რა თავი რა. ხალი. ხედავ. შეძლო. მიკაი, მარტო ჩვენა ვართ ამ თამაში. ერთი იჭმია. ა დაიგრე, მიიღო. ჩონარა. მარტო. კამაცოთ Ты ох ты, бабичу! Ойда. რატო გიფაიგო საითებიან ბიჭო დაგვაცადო რა ამ მარფიჯ ჰოტენი შეჭამ ზირო მოდი არც მერაფერე შე არა ზონა ზონა მოიმე ზონა მოკ დაიშ მოიმე გაგონებს თქო აიღე რამე აიღე აღარ მეტებ დავნოკე ვიღაც თუ მოკალ თუ რა ხდება გაგავით შე მატები გააქვს? კი, ცოტა, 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 აი გვაქვს. ხედავ ეს ხახი არ გავი. აი გვაქვს. აგერ არის კაცი. აქვს ამთან არის? აი დაახში ვიყავ არ მას. აი კი არ მოიცი ზონა შევიდე.
ბუკალი. ზონა, დაიც, ზონა, ზონა, ზონა. შემოდან ავარ ერთს. აი, აი, სამ სამ დაგეძლე. აი, აი, წავდო სამ დაგეძლე, აჩახტო. მაშალე. აი, ჩი გაიხა. ოდნა კონჩომლი. ელა სამექს, აი დაიჭრე. არა, მოტერე. GG. GG. Arena Victory Royale. Chicho, bicho, sa da qodebodi, chicho. Randomi gvira shavda da mainz moviga, chicho. Randomi gvira shavda, ai randomi tsamgdgenia da mainz movigets. Chicho, imena. Me viqavi da shen 17 HP, ra, me zona ik avibagi gavatselmebi. Mere da shuje dawino ke chamowardi gadawardi gadmowardi. Imagdes. Nice. GG. Ulebi chachi.